არ გინდა რომ მოგეფერო? ესე არა. და რატო სანდრო რა უჭირს? აუ, კაი რა თინე რა. მე უნდა გიხსნიდე ეხა ამას? კაი დამშვიდ, დაიკიდე. არა, არ შეიძლება ესე თინა რა. ხო იცი რომ ყველაფერს თავისი დრო და წესი აქვს. სანდროს 18 წელს ვერ გავთხოვდები იმის გამო, რომ შენთან სექსი მქონდეს. შენ რა გჭირს საერთოდ, ანუ რეებს მელაპარაკები? მე კაი ნუ მაცინებ, გთხოვ რა. რომელ საუკუნეში ცხოვრობ საერთოდ? ცოტა აზრზე მოდი რა. 18 წლის ვერ გავთხოვდები. აბა რას აპირებ ვერ გავიგე. კლუბებში რო დადიან ეგეთი ნაშა გინდა რო იყო? და ყველასთან დაწვე? რა შუაშია ეგ? მე შენ მიყვარხარ, შენ დებილო და შენთან მინდა. კაი თინა, მაგრამ აუ არ მომეკარო რა. უნდა მოვიცადოთ. და რატო სანდრო? მამიკო დაგსჯის? რა? რაც გაიგე. მე მგონი მამა შენს უნდა გაეზარდე ცოტა წესიერად. მაგრამ რა მიკვირს? ლანას დაქალი რო ხარ, მაგ ბოზის.